Yeah, and fuck you too! Moglit, სიმსვენაც ვალენ. Auto simulatori არსებობს. Zareuli simulatori არსებობს, ფრინავის სიმულატორი არსებობს. შენებლის სიმულატორი არსებობს, რა ვიცი, რისი სიმულატორი აღარ არსებობს და ერთი სიმულატორი არ იყო აქამდე დრაგდილერებზე ძმაურა და იფიქრეს კაროჩე პოლონელმა ბიჭებმა ამაზე დაჯდნენ და დღეიდან უკვე ჩვენი გაგების ხალხსაც აქვს თავისი თამაში რა წმებსვენაცვალე ანუ აწე შეგვიძლია ცხოვრებაშიც და თამაშიც ჩვენი თავი ვითამაშოთ ესე რომ ვთქვა ამას მოკლედ ეხლა გაჩვენებთ რა ხდება და როგორ ხდება ჩემო კარგებო let's go მაშასა ჩემო კარგებო წუთით ან ორი წუთით მოკლედ როგორც უკვე შესავალში ვთქვით ჩემო კარგებო გამოჩნდა ახალი თამაში, რომელიც არის ძალიან აპასიონი პროფესიის ხალხისათვის, ხალხზე, როგორებიც არიან დრაგ დილერები, ჩემო კარგებო. ახლა მე შეიძლება გიფიქრიათ კიდეც, როგორი არის ეს ყველაფერი, ეს თემა. მე თემაში დვიჟენიაობა და რას მოიტანს და რას წაიღებს თქვენგან, ასე რომ ვთქვათ, მაგრამ პრაქტიკაში გამოცდა შეიძლება გეშინოდათ. ამიტომ ახლა შეგიძლიათ დისტანციურად, ასე ვთქვათ, იმუშაოთ მაგ თემაზე და ნახოთ შავი და თეთრი მხარეები მაგ საქმიანობის ჩემო კარგებო. ერთად ვნახოთ ერთი სიტყვით და ორი გაგებით. იდოქში ვართ დრაგ დილერი ჩემო კარგებო, რაღაცა დრაგ დილერი ვართ. ხოდა იწება იმით, რომ ვიღვიძებთ აი ამ პატარა ოთახუნაში, აი ამ საწოლიდან ვდგებით და გვირეკავს ტელეფონი. А, хо, табзе, ჩვენი ინვენტორი ძმებს ვენაცვალე. Так, უნდა უპასუხოთ თეთი. Hopia. I would let you sleep yesterday off, but I have some troublesome motherfucker to attend to and it can't wait. I'm waiting for you at the main square close to my place. Sober up and come see. Okay. ვიღაცა ჩვენი ძმა ეტყობა ედია რა რომელსაც უნდა შეხვდეთ სადღაც ახლომახლო გელოდებიო და გამოეთრიო შეხვდეთო რა სალაპარაკო გვაქო რა იტოქშიო ოკეი სანამ გავეთრევით ჩემო კარგებო და He's the head of logistics, so you better listen to what he has to say. Go meet him. He'll prep you up for the job. ჩემი სახლია. ხო, ესე იგი, ჩვენი სახლი, მეგობრებო, დავათვალიეროთ, სანამ წავალთ, ნუ ფრიად ცოტა არ იყოს არაოპტიმიზირებული თამაშია, ასე რომ ვთქვათ. იქ ხანძარი არის აი ესეთი. ფანჯრები არიღება, ნუ აქ ხედავთ ბოთლები და რაღაცა. მარტო ხელა ადამიანის საცხოვრებელია, აქ აწერია CV-ს პასემ პარა განჯა. განჯა, ჩვენი განჯა არა, უფრო რაღაცა სხვა განჯა. აქ გვაქვს რაღაც დაფა, რა ვიცი, აქ ალბათ მე მივაკრავთ რაღაცებს, იმებს, რა ქვია, კლიენტების CV-ს ან რაღაცებს. აქ გაზი. ასე, ნუ თქვა, აქ გვაქვს კომპიუტერი, რომელსაც რატომაც ვერ ავთავ ჯერჯერობით. გვაქვს აქ აი ესეთი შკაფი. აა, გასაღებით აქ გვაქვს ეს. აა, მოიცა. უყურე, აა, გვაქვს ჩანთა, რომელსაც ვიღებთ, აი ახლა აქ გვაქვს ჩანთა. აი ესა ჩანთო, აი აქ არის ჩანთის შიქთავში, ჩანთას აქ ანუ ყველა თავისი ის არის, ანუ უსაზღრო არ არის რა, არ იწელება ეგრე რომ ვთქვათ რა. აა, ხო და რა კი ეს არ იწელება? ამაში ეტევა რაღაც ნისა. კარჩე ვიღებთ ამას. ეს არის გასაღები, ანუ კარები იყო ჩაკეტილი ახლა ბიჭებო. და რო გავაღოთ ხო აი დივანი, გიტარა მაგარი თემაა ისე თქვა შურის და აქ და აი ნუ ესეთი ქალაქი იშლება ჩვენი ფანჯრების ხედიდან. გვაქვს ესეთი რუკაც, აქ ავცხოვრობთ აი ხა ჩვენ აი ამ კუთხეში სტარი დასავლეთ ძველი ქალაქი ესე ქვია მას, აქეთ არის აღმოსავლეთ ძველი ქალაქი და აი აქ უნდა შეხვდეთ იმ ჩვენ ედის ჩვენს ძმას და მეგობარს, ნაპარნიკს, ძუნ პაძელნიკს და ასე შემდეგ. ხო აქ არის წყალი.
რომელსაც ვერ ვშებ, იმიტომ რომ აი აქ ой. ხო, სხვათაშორის ესენი ნატურები მუშაობს. ამ ეს რა რა პრიკოლია ახლა აქ ნატურე შევქის ანთება ჩაქრობა ჯერ ვერ მივხვდი, არ ვიცი სიმართლე რომ გითხრათ, ალბათ რაღაცა რაღაცა უდებ თამაში ჩადებული აქვთ შამქმნელებს. ხო, ეს შკაფი არ მუშაობს. აი ესეთი ისინი აქ რა, აი ბლური დაკრავს რო დატრიალებ, ვერ მოვაშორე ვერაფრით, არა და მე არ მევასება ეგეთი რაღაცა. ხო, მეტა კარაფერი არ მუშაობს პრინციპში. ეს არის რაღაც ზაგრუზი ციგრუ და ისა, მაგრამ ეს არ მუშაობს ჯერჯერობით. აა, თქვა რაღაცა იმაზე რომ გახვალ ჩეკპოინტზე, იქ იმას იწავს. ხოპა, აი, შემოსასვლელში ჩავაკრეთ ახლა ჩვენ შუქი. რა გვინდა შუქი, ბიჭო, ე? დღეატო გარეთ და დენს წავთ. მე მოვა დაწეს ნაგავს წეს დენი მაგის დედაც. კაი, წავედით მოკლედ ახლა ჩვენ. ეგ არის. Так. მიუდი ვარ ძმები. ხო, აი აქ კიდე რაღაცა ბროკენ, რაღაცა წერია, კაუჩი. წავედით. ეს დიდი ორსართულიანი სახლია. Enjoy the curva. Curva. Curva რაღაც ესეთი. ნახე რა მატარებელი გვაქვს ბიჭები, როგორი მატარებელი დადის ძმები. Так, итокში სარი ედი არის, აი აქ, აქანა. ამიტომ წავედით იქანა. აი აქ, აი ჩვენი ფანჯრები არის. აა, ჩვენ ბოლო სართულზე ვცხოვრობთ. ჩვენ ზემოთ ხო კიბე აღარ არის, ხო, აი აქ ავდივართ ბოლო სართულზე. ეს არის ჩვენი ფანჯარა. მეხუთე კორპუსში გვიცხოვრია, ბიჭო. აი აქ მეხუთე კორპუსი. აქ ჩობა კორ აი მე ამ ხი ხორველა. Love the smell of tires in the morning. ო ვენტილაციური შახტაო. ხო, აქ ესეთი წარილის შენობა დგა, რომელსაც ვერ ვაღებთ. აო, აი აქედან წავიდეთ, გზას გავუყვეთ. აქეთ ჩაკეტილი არის, აი ეს ეზო, აქ პოლიცია დგას. აი ესეთი პოლიცია, თან პახუდო მე მგონი ხალია. Так. მოდელები, რო გითხრათ, რომ აუ, ისეთი მოდელები არის დახატული აქ, რომ ადამიანის ფიგურები და რაღაც. აი, მოიცა უცებ რო განახოთ, ჰოპ. ეს ბებერი ქალბატონია. ახალგაზრდები დარბიან. აი ეს. აა, აკარო, კი. დაიგდეო. დაუჯდეთ რა, ვისაუბროთ ახლა. დუბი? ინდაო. Here you go. აა, кай майта. ჩავარდოთ ერთი. You know what? Sometimes when I get these so-called second thought kind of thing, I come here. Sit down and just watch this shit. Ე, მოდი ვარო აქ უყურებო, ათვალიერებ ხოლმე, ფიქრობო. 25 million bucks it cost them. Always reminds me of who we are to them. Helps keep me focused. Anyway. კაროჩო, შტატებში 25 მილიონიო. საკეთებინო რა კაჩე რა ეხლა აა თავისი თემა მიყავს რა ხოაზე ხარ ეხლა რაღაცა იქეთური აქეთური ესე რომდემდე უნდა ვიყოთ რა Good that you stretched out. We've got some jobs to do. მოუკიდოთ საქმესელიო რა და მიყურეო მოკლეთო Anything ამთოთიდანო მე ო ვარო ერთდროულად ვარ мама შენი დედა შენი შენი უფროსიცო და დაჟე შენი ისოლიცკიო იტოქშიო ჩემ მე თან მიდიხარო ყველაფერს მე მეკითხებიო მე კიდასაც გეუბნები მასაკეთებო რა კორტელზე ვიჭებ მუშაობასო რა რომელიღაცა კორტელი იტოქში ეგეთი შენ ვაიღებო ეხლა ო პაკეტებსო სუპერმარკეტის თანარიო დამალულიო და მერე მასიზაო რა ქვია კლიენტებს ნახავო ნოუთბუქშიო რა გაქო კითხვებიო ნარკოტიკები უნდა გავყიდო ნოუთბუქითო
კიო, იქ ნოტბუქში არის ჩვენი პროგრამა გვაქვს ჩაწერილიო, თუ რაღაცაო. Even if a police do get it, we can destroy all the data instantaneously, both server and on the client side. And they won't get shit. This is good stuff. Wish I had things like that in my time back on the street. Полиция ვერაფერს მიხვდებაო რა და თუ მაინც ამის რამეს გაიგინო. Oh, you're a smart boy. You'll find it. Anyway, get to work. We'll get to you later. ზაკლატკა რა არის ეხლა ვეკითხებით, ანუ ის რაც შენ იღბულიაო. კაცო, თორემ მიხვდებიო რა, ჭკვიანი ბიჭი ხარო. შენ მაგი არ შეგეშლებაო. Just in case you're wondering, dead drops are hidden drop points where you will retrieve smaller packages. Yo, trash bins, hole in the ground, happened? A big crack in the wall, you oh, name it. You don't know what I'm talking about? They're usually marked by some kind of symbol, so you should find it pretty easy. Так, ეხლა ეს გეუბნება, რომ შენ უნდა მიხვიდეო იპოვო სუპერმარკეტთან თუ სადღაც, ანუ არის პირველი ტავარი, აი აქ არის ბიჭებო, სუპერდაპირ უნდა ვიაროთ. Так, ჰა. გაინტერესებთ, походу არ დაგავიწყეთ აუცილებლად მია ლაიკოთ. Да лайкот. გამოიწეროთ მეგობრებო არხი. There it is. See it? Лайკა გვაქვს მეგობრებო, დაგვიტოვეს. საწყისი ბიზნესი დასაწყება 300 XP ავიღეთ, ესე იგი გამოწდა. ეხლა ნახე შენი პირველი კლიენტებიო. SMS-ებითო. ჩვენი მეხუთე корпуსი მეგობრებო, წავედით სახში. ჩავწოთ ნოუთბუქი, ძმებო. ეს სტაბი ლელი. აა. ზაკა ეს ჩვენი ბოლო სართული, ხო? უჰ. Так, ага, გაგვეხსნა ნოუთბუქით შევდივართ. This is ShadyCom, a special fancy dark web communicator. აკეთა მოკეთაო ტავარსო ედისო. And this is where your clients will contact you. It also has other options, but we'll get to that in time. ძელოთ ნოვი ზაკაზი. აი ესენი არა ჩვენი კლიენტები. გაქო განჯა დარჩენილიო, 3 გრამს ავიღებდიო. Marijuana gakho 3 grams avigepo. Da amas unda 5 gramio. Skoras, skoras ari rogotsa chans amfetamini ari, egre fikrob. She tamtsqebi va ra, karoche, khvaze khat tamtsqebi va ra da sheileba shemeshalos ra. Itokshi amas unda M mas unda amfetamini 5 grami, imas unda 3 grami. და ამით. იტოქში ჩვენ გვაქვს ახლა ხუთ გრამიანი გვაქვს და 3 გრამიანი პაკეტები გვაქვს ორი ცალი. აა, ბიჭო, რა პონტია იცი? ხო, ეს ჩვენი პერსონაჟი ყავს აქ, აი აქ მე რაღაცებს უკაჩავებთ, არის ჯიბები, ამტანობა, სპორტსმენი, სკრიტნას, ანუ ფარ უფრო, ანუ ვინოსლივას წარი, აი ეგწერია, უფრო ამტანია სირბილისას. ანუ აქ პოლიციელები შეიძლება გამოგეკიდონ, რა იტოქში გამიგეთ. ნარკონინძა. ეს არის ფაქტორი ზამეტნას შემჩნევის ფაქტორიო, ეს ხაროში მალჩიკ და ეს ჩვენი ოპიტი არის. ეხლა ორ ლეველზე ავალთ მალე. და ეს ორგანიზატორი
прочитайте и помогите за примите заказ. А, заказами мира. Хо, ესე იგი, ჩვენ გვაქვს 6 გრამი марихуана და 5 გრამი амфетамини. Чарлис უნდა 3 გრამი და ვეუბნებით ამას, რომ ატმენი წარ შეგვიძლია, ვეუბნებით, რომ კი, მოვალ. იმასაც მარივანა უნდა, მარივანა უნდა, ემასაც ვეუბნებით, რომ მოვალ და ემას ამ ჩვენს ემა არის, ხო? კოკო, ემა კოკო. ამ გოგოს უნდა აჰა, კიდე ოპიტიც მოგცა. You might need that sexy red backpack on the cupboard. I know you're probably used to those sissy casual games where money's stored in a magic cloud under God's fucking pillow, but it ain't the case for us here. You need space to carry cash, so take that into consideration before you run those first clients. Короче, рагаца адгили чанти тодо дадихаро, адгили кჭირდებაო რა, ეხლა რო ჩაიწყო, ანუ იმიტომ რომ ეხლა მაგალითად მე შემიძლია ეს გადმოვიტანო აქა სიტყვაზე, ხო? და ესაც შემიძლია გადმოვიტანო აქა. მარა თუ დაკავებული მექნება ესენი ფულს, ესაც ვერ წავიღე ფულს რომ მომცემს კლიენტი. გამიგეთ რა ხდება. Так, ესე იგი, ახლა ემა. ემა, ცავატანემ, დაკახარ. ვაიმე, ემა. მართლა ცავატანე ხარე? გაქო ისა, რაც დაგაფარე. კი, კაცო, ვეუბნებით და ემას უნდა და აი ეს ხო? ოპა. Oh, and did I tell you? Backpacks have downsides as well. The bigger the backpack, the slower you run, and more suspicious you may appear to the police. Okay, I told you. Now that's your problem. That's for the zuchanta gako, mi to pro shem nela darbi kharo, ganelebso da მით უფრო გამჩნევენ პოლიციელებიო, გამიგეთ რა ხდება. ანუ აქ ეხლა ყველაფერი უნდა მე გითხარო და შენ იცი შენი საქმისაო, კარჩი? მე გითხარ ეხლა შენ იცი. ამას უნდა ბრიუსს უნდა და ეხლა მარიხუანა ძმებს ვენაცვალე. ბრუსი გდია აქეთ სადღაც. ბრუსი! ბრუს, მოდი ვარ, ბრუს. კი ბატონი, აჰა შენ, ესე კონტროლით ვაგდებთ, ყოფთ შუაზე, ოპ, 1. აჰა შენ. გაგისტორ და ბრატ, $30 მოგცა, რა ჩაგვახუტა 30. იმა რამდენი მოგცა წეღან? ეხლა სულ გაქვს $90? ო, იმა $60 მოუცია. და მესამე კლიენტი, მეგობრებო, მესამე კლიენტი ყავს კიდევ სადღაც ახანა. მარჯვნივ და პირდაპირ იტოქში აი აქ. ნაგერ. ბიჭო. აქ ისე პიცო ვიგრე კი არ დამხრე ეს ნაგერ. რომელი საათია ხო ვერ მეტყვით მეგობარო? ა? აჰა, არა, გაქვს საათი? ოკეი, კაი. ესე შუადღე უნდა იყოს, ხო? კაი ამინდია, ხო? გააბოლებდა კაცი, ხო? ისე, ხო, ის ხო არის რამე გასაბოლებელი. ა? ალბათ გინდა. მოდი, აჰა. სად არის? აჰა, შენ ეს. აო. აო, მეთქი პოლიციამ დამიჭირა მეთქი, თო მეთქი ეგ პოლიციელია და ეგრევე ის გააძრო მოწმობა მეთქი ისე იყო და კუკუ მეთქი აი კუკუ და ნეგეც 180 XP მეგობრებო გამოცდილება და ჩვენ შეგვიძლია დავაკაჩავოთ 5 აჩკო გვაქვს პირდაპირ 5 აჩკოთი ანუ 5 ქულა გვაქვს გაგვიზარდოთ კარმანები ჯიბეების მოცულობა შეგვიძლია გავზარდოთ ვაჭრობა რასაკეთებს?
აა ეს რაღაცა кай ყოფილა ბიჭო. აა მოდი მე სკრიტნას სანუ მალულობას დავაკაჩავებ ახლა. და სამიაჩკოც მივასხათ მაგაში. რო ცოტა ნაკლებად შემამჩნიოს პოლიციელებმა, გვინდა ჩვენ ახლა პოლიცია და ამბავი. Так, რამდენი გვაქვს ძმებს ვენაცვალე? $126. წავედით ახლა შევინახოთ ჩვენი ფულები. აგი ის ჩვენი სახლი. Здорово. ფული რო თან არ ვატარო შკაფში შევინახავ. რა ვიცი? რა ვიცი, რა ვიცი რა ხდება. Так, окей, გადავედით მეგობრებო შემდეგზე და რა ხდება? ედი. ყოჩაღო, თუ კიდე დაგჭირდება ნარკოტიკებიო და მომწერეო. ბიჭო, მჭირდება ჩემი, მოიცადე, ამას რა უნდა? ემას უნდა. ამფეტამინი 2 გრამი თუ გაქო, ავიღებო. აჰა. Так, модли ხლა გავაკეთოთ ახალი შეკვეთა ძმებო. ჩვენ უпрос უთხრათ ლიმიტი გვაქვს $130. ესე იგი ვითრიოთ $50, 10 გრამი მარიხუანა ძმა და ამფეტამინი ვითრიოთ ესე და $120 გამოგვივიდა. ერთი გრამის ყიდვა შემიძლია? ერთი გრამი მაგალითად. ერთი გრამი. არა, ერთი გრამს არ შევა. კაი, $120 ზაკაზი მივცეთ. ეგეც 200x-ო ძმაო. 10 გრამი მინდაო ისა, 10 გრამი ესა. 10 გრამი ისა, 10 გრამი ესა ძმაო რა და დაველოდოთ ახლა. Так, велодебит, рагаца дро ჭირდებაო რომ მოიტანოსო, ტეთი შეგვიძლიაო შევიდეთო, მოიცადოთო, ტეთი შეგვიძლია შევიდეთ, მოიცადოთ. აუ, რა სახლი გვაქვს ჩემი კარგი, პირდაპირ ლიანდაგის გვერდზე ვცხოვრობთ, ბიჭო. აა, მოიცა ტეზე რო შევალო. დროს რაფად გადისვითო? ხო, კაი, ნუ მანამდე რა ვიცი, შევიდეთ. Так, აი აქ, რავი, ესეთი ჟუჟღიანი პირსახოცი რატომ უნდა გეკიდოს? ანაი აქ როგორ უნდა დაიბანო? ეს ვაფშე მუშაობს თუ არა? ალბათ მუშაობს, წყლის ხმა ისმის. იმენა ჩემი კაი ნიკოლაი ამბავი გვაქვს რა, ბიჭებო. ნუ ისე აქ ეზოდან ეზოს თვალიერებას თუ შეიძლება. ოპა, ვიღაცა მაღაზა მომწერა. მე მგონი იმან ის გამიჩითა, ბიჭო. ტავარი გაიჩითა, ბიჭო. და აი. აქს ლადი должно быть готово где-то через 20 წუთში იქნებაო და всё, да так же типа ვენტილაციაში გელოდებაო. თქვენ ოჯერო სამი კლიენტი ყავთო? კარგია, მაგრამ ეს სამი შოს ვერ წახვალთო, ახალი კლიენტები უნდა გაჩითოთო, რომ ბიზნესი წინწაციოთო, გაიგე რა ხდება? ახალი რაიონები უნდა გახსნათო და მაღალ ხარისხზე გქონდეთ უვაჟენი, ანუ ვლიანი და უვაჟენი უნდა გქონდეთო რა, ანუ უვაჟენი როგორ არის ბიჭო ქართულადო? აი, მოკლედ რა, პატევის ცემა უნდა გქონდეს თო რა, შენიო რა. კაი, წავიდეთ ახლა, აბა ავიღოთ ტავარი. აა
Tavari arī marts hnīv, anu es ieru gaukoju bit, salots. Gamardžubat. Mzijā, mzijā, šiandien, hargo, go. Nāra, mzijā, dar. Bičok. Bičok. Sakara arī to. Now that's an interesting place. Look up. The two towers, they call it. Creme de la creme of the native pathology. Nah, there ain't no Saruman here, but there sure is a lot of magic going on. If you know what I mean. Amas edzakhian or bashnias, ra, ori gumbatia, kia amaso. Ak ragatsa ichiteba albat momavalshi amadgilas. Uquri ak chaketili gvak es dve bashni chaketilia, mara mere gaixneba etqova. Ragatsa interesna zma, interesna karuche. Tsavedit. Ai ro garbi vart ayak martsnim kutkheshi kho khedavt ayaket ayaket kutkheshi isi gvet samili vara. Gvetsleba gamzleoba ra da. Ek sadagats aris is. Ai. Sajanta bashia no. Ui ak da ak da umalia. 10 grami es zma, 10 grami es. Vso. Vso. Tak, ekhla tsavidit akidan da politsi. Yo, I heard the authorities got pissed by that tire fire situation, and they're sending more police on the streets. Watch out for patrols while you run round. They might be nosy. Isaknao, damateso polizielebio, shen rayonshio, ambavi gaiges ro tsavido ragats gaqirbebi da ragatsao da ftkhilat iqavio. Chemi sakhli sad ari to? Ai. Ese khata akadre. Кай базари არ არის то? Втхილად ვიქნები ჩემი кай Николай то? Май зукчантиცი არული, ესე იგი არ ღირს, იმიტომ რომ შეიძლება ყურადღება მიიქციო. ინტოქში და რახმე. აა, ნახე, რაღაცა გაგვეჩიტა, ბიჭო. აქტივირავა ძრაბოჩი სტოლ. Так, рабоче место это ком Алексей, оборудование состоящее в основном из мебели. Здесь вы можете настраивать свою лабораторию, да, хранить наркотики, да, вещества. Ак, ჩვენ თვითონ შეგვიძლია დავაძოთ наркотики, ბიჭო, да? Нажмите и находясь на рабочем месте, чтобы посмотреть руководство. So, you're in workstation mode now. You can arrange your lab to mix and produce whatever you desire. Remember chemistry classes back in school? No? Yeah, me neither. Fuck it, who cares, right? You'll find more info in the workstation manual. ეს არის ოშენი ისაო, იტოქში. სამუშაო ადგილაქ შეიძლება შეურიო ერთმანეთში რაღაც რაღაცები და შექმნა რაც გინდა ისაო. რა გახსოვსო სკოლაშიო ქიმიის გაკვეთილებიო, არა, მაგისერაც თუ არ გახსოვსო. ეხლა დავაიო მიხედეო საქმესო. ესე იგი, ნახე, იომკასწები გვაქვს, ანუ ქილები. მეშალკა გვაქვს. ეს სანაყია თუ რაღაცა ტაბლეტი როვაჩ ტაბლეტების გასაკეთებელი მანქანა გვაქვს, სუშილკა გვაქვს. Так кристаллизатор чеми гвак гвак режим работы режим размещения наркотика ара мойцаде то режим лаборатории нажмите tab чтобы сменить а А
Банг Сашуа, а как же мне давала го? Так, Сашуа ло банка от Змао. Ага, му де се дал дот. Меоре Сашуа ло банка от Зма. Укацрават кила. Ваше енгиш деда. Так. Ехла ორი პატარა ქილა ძმებს ვენაცვალე. Მოდი აქ დავალაგოთ ეს პატარა ქილები. Оп. Оп. Да, ერთი დიდი ქილა გვაქვს, რაღაცა დიდი ქილა. ამაში საზამთროს მურაბას შევინახავთ და პადი გვაქვს. პადი, თქვია. აუ, ჩემე კარგი. Да, ამაზე ჩვენ შეგვიძლია გა გადაურიოთ. Ორად before why me dying gra sakhli chemi kargi. Так, ара, амас ак вер чавагрив. Табарас визавт. Эс рама ак? 10 грамми. Килаши ро шевинахо შეიძლება? Ага. Да на ану сахуравис наклейка ту этикетка შეგვიძლია გავაკეთოთ. Марихуана აწერია. რუსულად მარიხუანა. აუ, ამაში ქართულად დაწერა შეიძლება? პლან. აუ, ქართულად დაწერს და აუ, ქართული შრიფტით რომ დამეწერა რა მაგარი იქნებოდა ზედა. პლანი. ნა, მეც რა როგორ ეწერა? აღარ მახს. მარიხო. მარი ხუან ქართულად რატო წერს? თო მარი ხ უ ან ა. აჰა, ძმა. А, бичо, იოლი ყოფილა. Ану, ამებს მოიტან ჩაყრი ბანკაში. Ан амфетамин იყოს ლურჯი. Ау, მაგარია ჩი. Намас რაღა უნდა. Хорошо. Абсолютно из них упаковать продукт, где вы можете выбрать каких количеств. Ану, ам банკიდან შეგვიძლია მე გავამ დავაფასოთ პაკეტებში. მაშინ ჯერ უნდა გავიგოთ ვის რამდენი უნდა. ა ჯერ აქედან გამოდით, აქედან როგორ გამოვიდე? Escape-ით. Так, ეხლა ნახოთ, ეხლა დავაფასოებთ ბიჭო. Так. Забирай. ეს ავიღე კაცო. Привет, покупаю травка. Балахи булахи минда 2 граммио. Кай. Ганджа унда 2 граммი, ამასაც 2, იმასაც 2. 4 граммი. Да ჩვენი ემა. А ეს амфетаминზეზის ემა, იმენა 2 граммი амфетамини უნდა ამას. Хорошо, ეხლა ეხლა ნახოთ როგორ ვაფასოვებთ ამ ყველაფერს. ჩემ ფეხებს აფასოვე და მაშინ. Так, მაგრამ წარილი. აა, ვიბრატ დაბავი. აა, მოიცადე. ამფეთამ მინი უნდა ესე 2 გრამი, ხო? ნახე აქ რა 100 გრამ კილო, ჩემ 1 კილო ბიჭო, 100 არა, 100 გრამია ეს 1000. 2 გრამი გვინდა. Комендатский час начнётся через
ჩვენი თემაა, ბიჭო, კომენდანტი საათი გვეწყება 40. ბიჭო, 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 მოვასწროთ ახლა ტიპებს მიუტანოთ ესა. სახრანენი ეგრი წეპერვი მოიწე სახრან. აა ახლა შემიძლია დავა დავა სახრანო. აა შევინახო თამაში შეგიძლია. ესე იგი მარჯვენა აუს ატენციონ, ატენციონ, ორი გრამი მარიხუანა უნდა ერთს და უნდა მეორე, სადაც ამიტომ გვჭირდება ორი ცალი პაკეტი. სიო, ეგ არის. წავედით ემა Парашкови, ищите на заправке Парашковие. Верните долг Эдзи, когда заработаете денег с продаж. Откройте восточный старый город и старый рынок. Гахсенио. Коланью сахлепшим да икото. ვისაც დავიჭერთო კომენდანტის საათის დროსო ქუჩაშიო თავისთავად დააბრალონო. კაი, ამათ ვეუბნებით ახლა რომ წამოდი შევხვდეთ. ჩარლი და ემა, აუ ემა რამსი შორეზეა, ჩემი კარგი. აა ეს ჩარლის მაინც მივცემ თაქ ახლოს არის. ჩარლი, გევასება შეხო ძმა, ეს ისე ხო ასე ხარ? კაი. კაი მოსაწევი გევასება ხო შენ ძმა? აჰა ძმა. კაი, დავაი ხა დრო სანამ გვაქვს დავა. პოლიცია არ გადამეყაროს. და მ აიქ მივდივართ და აი აქ არიან ის რეგენერატორი მე მგონი. ჰო, აი აქ. ვა! What? ემა. ემა, რასი მალები გოგო, ძის გიპობე თო? აჰა, შენ ამფეტამინი ხო გინდა? დაია. აჰა, შენ ამფეტამინი? მე გარი $24-ად გავყიდეთ 2 გრამი ამფეტამინი. ის მეორე კვერცხი სადაგდია. ჰე, დროტორი ბომბის რეკომენდაცი საათმა. აჰა. დავაი, მაი მაიტა ფული. და ახლა ფული გვაქვს $64. Так, окей, сахли. Сахში მინდა. Сахში მინდა. Чиმე წუთი დარჩა იმამდე, რა ქვია, time out-ი რა არის და. Сахли. Цхра, 7. აი, ჩემი სახლის ისა, ნიკონკა იქ. ჰუ, გადავრჩით, ბიჭო. მეზობლის კარები არიღება. არა და იქ ღია შეგინთ არის ისა ლოკაცია, ჩაკეტილი არ არის, ხო ასე დაიხურე. ოკეი. ოპა. ესეც easy $199 გვაქვს ბიჭებო რა იტოქში. 6:00 იწყება კომენდანტის საათი. ნახოთ აბა კომენდანტის საათი რას აქო ცეცხლიენთო დღეს. ბაგერშკები დაიწვა ეტყობა არა აიქ. ბავშვები კრასობანას თამაშობენ ხოლმე. ოპა. Так, ბიჭო, ჩაი, ყავა, რამე, რუმე. მაგის დედა ვატირე ეგ რა? რა იყო ესა ბიჭო?
Вишево, я карі. Ding dong, motherfucker. Bedtime. During police hours, you should remain home. But we, the bad guys, we don't give a fuck. The police do. Рамит клієнтів про ще дуке тави, ну да, упромет цих диано. Раме упро შეიძლება ვერ დაგინახონო. Вот я теперь здесь говорю, что Рамитац, мეგობრებო. Восточный старый город недоступен, разблокировать. Пичо, рагаца разблокировать гаукете рагацас. А, эсэни ყველა западнидан არიან, гай герапонтия. Ано ჭამუბნედან არიან. Ра ундат ეს რა არის? Вибирайте символ. А, Раметкас дасвао памечи территорию. А, რომელი მეტკას დასვავო? Ანუ კედლებზე რო გადაღებო რა. აი ამას დავსვავ, ეს მხიარული ის არის. ხო, ხო, ხო. А, можешь купить где-нибудь баллончик с краской, краска იყიდეო, баллончики с краскаო და აი აქ ის დამეკარგატო. Курсори დამეკარგა. Ай აქ памести территорию, ანუ აი აქ უნდა დავნიშნო ტერიტორია. Вернуть деньги. Доставить бесплатный наркотик на продажу. На пробу. А, вигасасна миутано упасо наркотики гасасинджа და დაуна დავნიშნო ეს ტერიტორია და უნდა დავაბრუნო ფული. Эдис უნდა დავაბრუნოთ ფული. Моди აბა ნახოთ. Ак аравин арафес ар мцэрс арундат და აი ეს არის ეთყობა ფულის დაბრუნება. $120 გაქო ვალიო. ჩემს ახლან დაგელოდებიო $120. ოკეი, ვიღებ $120 ძმა. და მიგვაქ $120. ჩავახუტოთ ბატონ ედის. Так, მოიცა, იცი რა ვქნათ? Მოდი ამას ჩიბეში ჩავიდებ ახლა მე. აი ესე. Да, чантас вообще шкафში შევინახავ, არ მინდა ჩანთის დასვლა. წავედით აბა ახლა. აუ, რამდენი ზადანიე მაქვს? კაი, ჯერედის მიუტანოთ ეს ფული, სანამ ღამეა. და მე ახალი შეკვეთაც შეიძლება დაგჭირდეს უკვე. ნაგე ბიჭო, ის პოლიცია დადის იქათო? ედი საითკენ არის? ედი არის. ედი არის. ედი, აი ედი. ჩუბათ უნდა ვიყოთ ახლა, ვაფშე ნინძასავით უნდა ვიმოძრავოთ. ღამეა, ბნელა, მივდივარ ნელა. რა ფეხაკრებით მივიპარები ხედავ? Так, თითქოს მივედით. ვაი. ბიჭო, პოლიცია. Бичо, полиция, чем икай? Ту арари полиция, эди ху арари. Бичо, ара полиция, бичо, вай ме чем. Well,
후. 아이. 시야 또 감옥이야, 레세시. 야, 또 알기 터져. 아, 또 어디 갈가리 또. 아하, 쉐니사. 아, 소치. 돌려리 미와. 샤윗. 내 싸움에니 대가라 싹시. 다니스를 와르다고 있지론. 아, 가슬라 쉐미즈리야. 그치, 와, 그라가 포텐치알이 아리시, 암 타마시, 맴건이, 그라가. 그럼 테네비아리안 비죠. 오리 이렇게 미리 소리 아게 터졌지. 바이 매치. 다와이 다와이 다와이. 후 맞아. 후 바이 매치. 에가리 후 후. 시어 삭시아는 보스 구지나우스 구지나우스. 코멘다티 사티야, 로멘이 사티야, 왑시. 13 사티야, 라리, 지르도. 텔레가미 찐나구악, 비쪼. 호알, 갓다, 옵도. 나 아마 소바시 가구에치타. 아칼리 자카즈비. 누 사스라포 찌르데바, 스코라시. 아, 찰리츠 암페타민세 가다비다, 이사가라 꼽니, 소리찰리 그라미 암페타민이온다. 이마순다 4 그램이 암페타민이 이사츠 이마제 가다비다 다 에마순다 수꼴라 암페타민이 로고르 긴다 თქვენი გიჟიდე და 2 그램이 암페타민이 4 ეს 6 და ამასაც 2 8 სულ რამდენი გრამი გვაქვს? კაკრას 8 გრამი ამფეტამინი გვაქვს. ოკეი. Ну, савараудот, моди я ми давамтавлот, ехла мეგობრებო. Эс პირველი first look-ი, ესე რა თქვა, ამ თამაშის. როგორც გითხარით, ეს თამაში არის ახალი, სუნთლად ახალია. Демо ვერსია შეგიძლიათ თამაშოთ უფასოდაც Steam-ზე შეხვალთ. ჩაწერეთ აი Drag Dealer სიმულატორი და იქ არის демо ვერსიაც და ესაც. Просто демо ვერსია პატარა არის და მარტო ინგლისურ ენაზე არის, მე ბევრი არ არის იმაში რა. ხო და შეგიძლიათ მოგეწონთ, შეგიძლიათ სადო თქვენც ამის თამაში. აუცილებლად დამილაიქეთ, აუცილებლად დამიწერეთ კიდე ვიდეოს ქვეშ, რა განინტერესებთ, მოგეწონათ თუ არა, რას ფიქრობთ, გავაგზავნოთ ეს თამაში თუ არა. მე მგონი რაღაც საკაიფოა და საინტერესოა, თამით უმეტეს მე რაღაც ლაბორატორიებს თუ მოხოდავ გარჩემ გაიგე. და მე მგონი კაი რაღაცა იქნება რა. მოკლედ ველოდები თქვენ კომენტარებს, აბა თქვენიც აბახე და აბახო, ჩემო კარგებო, შეხვდებით ერთმანეთს მალე და მომავალ შეხვედრამდე. აბა ჰედა აბა ჰო.